Cartului poeziei Bermuhada Codebuli, Gogla Leonidzea, Trevandeli Cemi, rubricis tema, poetis Piradini Vtebi, Patardzeulși, Mamiseul Sahșia Dațului, ac Didi Cartului Sahmuzeumi, Urmuzdati, Tlisinga Ixna, Sanam, reportaj Șemoctalazev. Mindea este sa muzeumul expoziției, Dan Zalian s-a interesat de istoriul potogana, cot da, curte tam potos. Am potoze, tcuen or bumberas, galactiun, abicesta, Gheorghi Leonidze Schedaut. Rogorț muzeum și mitxreses poto vaja obis erter dresasta uzea gadagebuli. Tumca, samțuharo arom potoze tarihi mititebuli samțuharo tararis, magram. Aranaklep nișnodovania tu rachteba tavadam potoze. Rogorț muzeum și mitxres galactioni da gogla ertxans ragat sakitze ertmanis gaunatsqenden da garkveuli periodi arelaparakebotnen. Potoze soret vaja obis dresasta uze ori didi poetis șeri გების სცენა ასახული. Კიდევ ერთი დეტალი, კი შავთეთრია, რა თქმა უნდა, ფოტო, მაგრამ მაინც ეთყობა, რომ ამ ფოტოზე გოგლა ლეონიძეს თეთრი ფერის პიჯაკი აცვია. Ამ პიჯაკს სიუჟეტშიც ნახავთ, როგორც პოეტის პირად ნივთს. Ახლა კი მოდით ნახოთ რეპორტაჟი სოფელ პატარძეულიდან. Თუ კი სამუშაო ოთახიდან პატეფონის ხმა გამოვიდოდა, ესე იგი პოეტი დასაწერად ემზადებოდა. Cartul poeziei Bermuhas muzica uvarda, da quella mitsodarom Gheorghi Leonidzistvis sauketeso sachukari muzikaluri sakravi igo. Sopel Patardzeulshi, mamiseuli kvitkiris sakhlshi, muzikis fonze daizera didi natsarmoebebis umetesoba, mat choris Natruis khe, romelits mogvianebit genialur mkhatrul filmat ikca. Am gazapkhulis pirze vinakhule chemi sopeli da Maritas naezovarits. Irgliu qoveliwe damunjebuliqo. Namosakhlarze Maritas sakhlis nakedlarebits ki agarchanda. Agarts erti khe agar gadarchenilipo Maritas ezoshi, kholo dzveli keris adgilze tavisit proceuli amovarvarebuliqo. 1977 წელს ნატვის ხემ თეირანის მე-6 საერთაშორისო კინოფესტივალზე ჟიურის სპეციალური პრიზი მიიღო. Პრიზი დაიმსახურა კარლო ვივარის 21 კინოფესტივალზეც, ოქროსი უგო ჩიკაგოში, დონატელოს დავითი იტალიაში და ასე შემდეგ. Ესტორეთის სამუშაო მაგიდაა, სადაც გოგლა ლეონიძემ ნატვის ხე დაწერა. ნაწარმოებში ავტორმა რევოლუციამდელი სოფლის ამბავი ასახა, რომელშიც სინამდვილე ორგანულადაა შერწმული პირობიდან და სადაც ჩანს, როგორ იქცა ხალხი ბრბოდ, რომელმაც სოფელში ყველაფერი წალეკა. Muzeumში არის ერთ-ერთი საუკეთესო ნივთი, სამუშაო საწერი მაგიდა, სადაც პოეტი წერდა მოთხრობებს, ლექსებს. Am მაგიდასთან დაწერა პოეტმა მოთხრობების კრებული ნატვის ხე. Ეს საწერი, ეს სამელნი და კალმისტარი შვილმა ნესტან ლეონიძემ გადმოსცა მუზეუმს 1968 წელს, როდესაც გიორგი ლეონიძის სახლ-მუზეუმი დაარსდა სოფელ პატარძეულში. გოგლას ძალიან უყვარდა მუსიკალური საკრავი პატეფონი. Ლექსების, მოთხრობების წერის დროს ყოველთვის ჩართული ჰქონდა და მუსიკის ხანგებს უსმენდა. ისე სათუთათ უფრთხილდებოდა ამ მუსიკალურ საკრავს პატეფონს. Რომ მიუხედავად იმისა, მუზეუმში დღეს ფირები არ არის შემორჩენილი, რასაც პოეტი უსმენდა, მაგრამ ეს პატეფონი კარგ მდგომარეობაში იმყოფება. Მუსიკალური ნივთი რადიოც ძალიან ყვარებია გიორგი ლეონიძეს, უსმენდა როგორც საინფორმაციო ამბებს, ასევე ხშირად მუსიკას ჩართული ჰქონია ეს და ესენი იმდენად უყვარდა ეს ორი მუსიკალური საკრავი, რომ მეგობარს დააბარა, რომ ჩამოეტანათ მისთვის და ეს ნივთი ოჯახში ჰქონოდა. Gogla Leonidis mamiseuli sakhli 160 წლისა და აქ პოეტის სახლ-მუზეუმი 1968 წელს გაიხსნა. Ახლა უკვე 3000-ზე მეტი ექსპონატია, მათ შორის 100-ზე მეტი პირადი ნივთი, რომელიც მწერალს, საზოგადო მოღვაწეს და საქართველოს სახალხო პოეტს ეკუთვნოდა. Ბევრ სხვა საინტერესო ნივთებს შორისაა თეთრი პიჯაკი, რომელიც პოეტს იმ ფოტოზე აცვია, სადაც ის გალაქტიონ ტაბიძეს შეურიგდა. დამთვალიერებელს იზიდავს ორი ძველი ხის ტახტის ისტორიაც, რომელიც სახლის პირველ და მეორე სართულზეა მოთავსებული. Muzeumში ათასობით ნივთია, რომელიც ამ ბუმბერაზე ადამიანის ხსოვნას უკავშირდება. Განსაკუთრებით გამოვყოფდი ორ ტარტს, ერთი რომელზედაც გარდაიცვალა პოეტი და ოჯახის წევრებმა შემოსწირეს მუზეუმს და მეორე რომელზედაც ბავშვობა აქვს გატარებული და ეძინა თვითონ პოეტს, მის 4 და-ძმას და მშობლებს. ეს ტახტი კედლიდან კედლამდეა
იმისათვის რომ ბევრი ადამიანი დატეულიყო. ლეონიძეების მთავარი სიმდიდრე განათლება იყო. Poetis mama მხოლოდ საეკლესიო ნივთები აგროვა. Dedisgan ojaqs chitis tvalis khis karada. Saqdgomo qwersxis chasadebi da kidev randomime nivti shemorcha. Es lampa Goglastvis misi zmis Levanis germanel meugles Mariam Hopmans uchukebia. Saq sardabshi qakhuri marani aqs da bukhris tavze shemorchenilia foto. Mama Nikolos Leonidze da deda Sofio Gulisashvili. Georgi Leonidzes Bermukhas ezaxten. Misi simdidre ariqo niftebi, aramit sulieri samqaro. Eset ojaxshits gaizarda mama misi იყო მოძღვარი, რომელიც აქვე შიოსტაძარში მოღვაწეობდა. Მის ოჯახში ხშირად იკრიბებოდა ხოლმე შემოქმედებითი ხალხი და სწორედ ამან განაპირობა გიორგი ლეონიძის ტოლვა პოეზიისადმი. სახლ-მუზეუმში ბევრი გიორგი ლეონიძის ნივთია, მაგრამ არც ერთი არ არის ძვირფასი. Ეს ნივთები უმთავრესად მოგროვდა 60-70-იან წლებში, როდესაც გიორგი ლეონიძე 66 წელს ვიცით გარდაიცვალა მის მერე. Da, ოჯახის შემოწირულები არის აქ უმთავრესად და ხალხის. Ურღანებიდან გნოლი გაფრინდა, ავარდოს ველი გადაიარა, ისევ ავზდე კი მუხრანის ბოლოს ჩასაფრებული სინჯავი არავს. Ივჩაღის პაემანი პოეტის სათრფიალო ლირიკის გვირგვინად მონათლეს და ისიც თქვეს, რომ მისი ძალისა და გაქანების ლექსი ქართულ პოეზიაში ძნელად მოიძებნება. Ქვეყანას პოეზიის ბერმუხასგან ასეულობით ასეთი დიდებული ლექსი, პოემა და მოთხრობა დარჩა. დარჩა ნატვისხეც, რომელშიც გოგლამ მისი სოფლის რეალური ისტორია ასახა. მართლაც საიდან მოდის სილამაზე? ან საით მიდის? სად იკარგება? თუ დროებით მიეფარება? ვინ იცის? ალიხე, მალიხე, სალიხე. Unicaluri, ძალიან მაგარი ასეთი იყო, შინაგანაც მოყოფილიყო, ხო, ასეთი ძლიერი და გენიალური პიროვნება, ასეთ გენიალურ ნაწარმოებს ვერ შექმნიდა. შესაბამისად, დიდი განძი გვაქვს. Მე გოდერძის აი ამ რუბრიკიდან ერთი დასკვნა გამოვიტანე ჩემთვის, რომ ერთხელ კი არა, ანუ პერიოდულად აი ამ დიდი ქართველების სახლ-მუზეუმებში აუცილებლად უნდა ვიაროთ. აუცილებლად. თან უნდა შვილები წავიყვანო, შვილიშვილები წავიყვანო. ანუ სულ, ანუ ერთხელ ვიყავი და ნამყოფი ვარ და მორჩა არ არის სწორი. არ არის. იმიტომ რომ ახლა იმდენი რამე ვნახეთ ახლა, ხო, და ისეთი დეტალები რაც დაუშვათ, აი არც კი მახსოვდა. ხო და ეს სულ უნდა გქონდეს, სულ ქვეცნობიერში სულ დაუშვათ, აი 2 წელიწადში ერთხელ, 3 წელიწადში ერთხელ ყოველთვის თითო დიდი ქართველის სახლ-მუზეუმში უნდა წავიდეთ, რომ არ დაგვავიწყდეს არანაირი. იმ თხელა ისტორია, აი ყველა ხო რუბრიკაზე ერთი ნივთის ისტორია ქვია და ყვებით დიდებულ ქართველებზე, მაგრამ აი კონკრეტულად ეს სიუჟეტი რო ავიღოთ. Აქ მარტო გოგლა ლეონიძის ისტორია არ არის. აქ არის სახლის არქიტექტურა, 160 წლის სახლია. ანუ როგორ აშენებდნენ 160 წლის სახლს. აქ არის გოგლა ლეონიძე თავად. აქ არის გოგლას мама, რომელიც ვაჟავშაველას მეგობარი იყო. აქ არის გალაქტიონ ტაბიძე, რომელთანაც გაბუტული ყოფილა და შერიგებულა და ფანტასტიკური ფოტო არსებობს, რომ ამ ფოტოს ისტორია ის არის, რომ ვაჟავშაველო ვაჟაობაზეა გადაღებული და ვაჟავშაველას დღესასწაულზე. აქ არის ტანისამოსი. აქ არის ტანისამოსი. აქ არის საწოლის და სავარძლის კულტურა კედლიდან კედლამდე. აქ არის ნივთები, აქ არის გერმანელი კულტურა, რძალი, გოგლას ძმის ცოლი, რომელიც მარიამი გახდა მარო კახეთში, გესმით? ანუ დიდ აქ ძალიან დიდი ბუკეტი, ასე ვთქვათ, ისტორიის მთელი ამბებია. ასევეა ყველგან და ამიტომა ეს თუ არ იქნება, არც ეს ქვეყანა არ იქნება. მე მესმის, რომ ეს იქნება სულ 21 საუკუნე იქნება თუ 51, გოგლა იქნება გოგლა. ის ასე წაიკითხავს იმ ლექსებს, რომლის ფრაგმენტი ახლა მოგასმენია. ჩვენი ძიგნი, ჩვენი დედა, ჩვენი ენა ქართული. რა თქმა უნდა.